დაშავებული სამხედროები პარაოლიმპიადაში მონაწილეობისთვის ამერიკის შეერთებულ შტატებში გაემგზავრნენ. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში სამხედროები საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსმა გენერალ-მაიორმა ვახტან კაპანაძემ მისმა მოადგილემ საზღვაო ძალების სამხედრო ატაშემ გააცილეს. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლებსა და აისტაფის საერთაშორისო მისიაში დაჭრილი სამხედროები პარაოლიმპიადისთვის ორი კვირის მანძილზე ინტენსიურად ვარჯიშობდნენ. მომზადება მათ სპორტის სამ სახეობაში ცურვაში, პნევმატური იარაღიდან და მშვილდისრიდან სროლაში გაიარეს. პარაოლიმპიადაში მონაწილეობისთვის დაჭრილ სამხედრო მოსამსახურეებს შორის შიდა შესარჩევი ტურნირი ჩატარდა, სადაც ჩემპიონატისთვის 13 საუკეთესო კანდიდატი შეირჩა. მსოფლიო პარა ჩემპიონატი ამერიკის შეერთებულ შტატებში, კალიფორნიის შტატის ქალაქ სან-დიეგოში 13 მარტს გაიმართება. მასში მონაწილეობას მსოფლიოს სხვადასხვა კონფლიქტში დაშავებული ჯარისკაცები მიიღებენ. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ გამარჯვებულები დაბრუნდებიან, თუმცა ისინი უკვე გამარჯვებულები არიან, იმიტომ რომ მათ გადალახეს ყველა ის სირთულე, რაც მათ წინაშე იყო. ამ ხებგაშლებ მიდიან და დიდი იმედი გვაქვს, რომ იქიდანაც მედლებსაც ჩამოიტანენ, გამარჯვებასაც ჩამოიტანენ. ბიჭები მზად არიან შეჯიბრებისთვის, მოტივაცია მაღალია და იმედი გვაქვს, რომ შეჯიბრებაში რაღაც შედეგს მივახცეთ.